Şi în საქმეთა campania emigobre poliția scrizel de pa campanii spargleb și gonizdeva amgerat gorși și adrevni scurși gai marta. Misul stumreb sa șuoleba condat ca snobodne sa patrolo poliției, sa zuga doibrivi usaftoibis martuist centr as tormetis. Mam sa hurebis sa agentos, sa experto criminalisticuri departamentis, sa sa zgro poliției, sa gangebu situațiebis martuist sam sa huris tațuis poliției, da, ca sa cutrebul dava lebata departamentis sa kmianuba, sa se vedea atualieres, agnișnuli dana OPV-ის სპეცტექნიკა და აღჭურვილობა. Მოზარდები და ბავშვები სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად მონაწილეობდნენ სხვადასხვა შემეცნებით და გასართობ აქტივობაში. Ministrul მიერ ინიცირებული კამპანია ემეგობრე პოლიციას დღეს გრძელდება ქალაქ გორში და ინტერესები არის საკმაოდ დიდი, რაც ჩვენთვის 112-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Მოსულ სტუმრებს ჰქონდათ იმის საშუალება, რომ სიცოცხლის ზარის ტენთან მოესმინათ რეალური ზარები, რომელთაც ჩვენ ყოველწლიურად ვაჯილდოვებთ. Ასევე სხვადასხვა გასართობი თამაშებით ჩვენ წარმოადგენთ 112-ის სახელი. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია ქალაქ გორში, მეოთხე ქალაქი საქართველოს მასშტაბით. Ჩვენ ვატარებთ კამპანიას ემეგობრე პოლიციას. Ამ კამპანიის ფარგლებში, გარდა იმისა, რომ წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცტექნიკა, ასევე სამმართველო სამსახურის და სხვადასხვა დანაყოფების აკეთებენ პრეზენტაციებს, ასევე ჩვენ ვესაუბრებით მოზარდებს პოლიციის ფუნქციების შესახებ, იმ შემთხვევაში თუ ისინი ძალადობის ქვეყნები გახდნენ, როგორ უნდა მიმართონ პოლიციას, პოლიციას რა ფუნქციები აქვს. Ფიქრობთ, რომ ეს ღონისძიება ხელშეუწყობს საზოგადოებაში პოლიციის მიმართ დობის გაძლიერებას, ასევე ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება გაეცნონ პოლიციის საქმიანობის ძირითად მიმართულება. Გრძელდება პროექტი ემეგობრე პოლიციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურული ერთეულებისთვის, ისე რა თქმა უნდა განსაკუთრებით მოსახლეობისთვის. Ეს ხელშეუწყობს უფრო ახლოს გაიცნონ ის საქმიანობა, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ეწევა შინაგან საქმეთა სამინისტრო და მისი სტრუქტურული ერთეულები. Და შესაბამისად ჩვენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური წარმოდგენილი ვართ დღეს ქალაქ გორში. Როგორც ხედავ, ძალიან დიდი ინტერესია ბავშვების მხრიდან, მოსახლეობის მხრიდან და კიდევ ერთხელ მივესალმებით მსგავს ღონისძიებებს. Ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობას ჰქონდეს ინფორმაცია თავის უფლებების შესახებ, რათა უფრო დაცულები იყვნენ, ასევე იცნობდნენ პოლიციის საქმიანობას. Აქ დღეს საშუალება აქვთ გაეცნონ თუ როგორ მიდის ეს პროცესები, სხვადასხვა აღჭურვილობა ნახონ, ტექნიკა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია.